Studiaši Stumari, Guro Imnadze, Sociálური Samartlianobis Centri, ჩვენ Gurostan ertad unda visaobrot dres dilidan dakavebze, tuntsa manamde minda gtkhovot ai am procesis shepasebaze. Pendentsiuri samsakhuris dasabuteba aris tu ara dasabuteba realurad ai tkventvisats, rom ikitkva rom sus manamde khonda gaketebuli ganzkhadeba rom shesadzula blokireba momkhdariqo, aris tu ara es dasabuteba da ai ras vadevnebt akhla ჩვენ თვალს. Მოგესალმებით, მიესალმები მაყურებელს. Შეიძლება ითქვას, რომ ჯაჭვი არის ერთგვარი უფლებების დარღვევის და სამართლებრივი პრობლემების აი ამ კონკრეტულ საქმეშიც კი, რომელსაც ჩვენ ახლა ვადევნებდით პირაპირ ერთ-ერთ თვალყურს. ერთი რომ ბუნდოვანი იყოს საერთოდ ამდენი ხანი, რატომ არ ინიშნებოდა ეს პროცესი და მართლაც გაჩნდება განცდა, რომ თითქოს სასამართლო და სახელმწიფო უწყებები ელოდებოდნენ სააკაშვილის ჯანმრთელობის გომარიობის გაუარესებას, რომ არგუმენტი ყოფილიყო მისი არ გადმოყვანის. შემდეგ დღეს რა განცხადებაც მოისმინეთ ჩვენ პენდენციური სამსახურისგან, ეს არის მხოლოდ ფორმალური საფუძვლის შექმნა, რომლის უკანაც არავითარი მატერიალური შინაარსობრივი არგუმენტაცია არ ჩანს და დღეს ფაქტიურად სუსის ენით საუბრობდა პენდენციური სამსახური. ის რისკები, რომელიც განცხადებაში არის მოყვანილი, ხომ გზის გადაკეტვის თქვა პროტესტების და პოლიციასთან დაპირისპირებით თითქოს მოხდებოდა ბლოკირება გზების, ხომ ამ რისკებზე საუბარი მხოლოდ ასეთი ჰიპოთეტური ფორმებით, მაშინ როდესაც არ ჩანს არავითარი მყარი მტკიცებულებები, გარემოებები, რომელიც სარწმუნოს გახდიდა ასეთ სცენარს, არის უბრალოდ რაღაც შეფუთვა ამ პრობლემების დარღვევის და თან არ დაგვაუწყდეს ჩვენ რა ზე ვსაუბრობთ. ადამიანის უშუალო მონაწილეობა პროცესში, მისი უშუალოდ ჩართულობა სასამართლო პროცესზე, ღია საჯარო პროცესზე არის ერთ-ერთი ფუნდამენტური უფლება და ეს პირდაპირ უკავშირდება სამართლიანი სასამართლოს უფლებას, ხომ? აი ასეთი უფლების დარღვევა, მაშინ როდესაც თვითონ ადამიანისგან არ მოდის, ბრალდებულისგან არ მოდის წინააღმდეგობა და არ არის მიმალვაში, ხომ? ასეთი უფლების დარღვევა ცხადია სერიოზულ კითხვებს აჩენს და ძალიან ძიმედ აისახება ზოგადად პროცესის სამართლიანობაზე მთლიანობაში. ამიტომაც ნამდვილად მნიშვნელოვანი არის, არ ვიცი, ველოდებით ჩვენც, რომ უფრო მეტი მოვისმინოთ იგივე პენდენციური სამსახურისგან, მეტი არგუმენტაცია. სუსზე, თუ კი სუსი უბრალოდ სახელმწიფო საკუთრების სამსახური, თუ კი უბრალოდ აანონსებს ხოლმე გამოძიების დაწყებას, ასეთი ზოგადი აბსტრაქტული ინფორმაციებით, ესეც არ არის ნორმალური, მაგრამ გამოძიების ფარგლებში უშუალოდ ადამიანის უფლებების შელახვა აქამდე არ ხდებოდა ხოლმე, ყოველთვის ყოველ შემთხვევაში ესე ღიად და როდესაც პენიტენციური სამსახური ასე უბრალოდ ზოგად გარემოებებზე მითითებით ლახავს პირდაპირ ადამიანის ფუნდამენტურ უფლებას, რომელიც უკავშირდება სამართლიან სასამართლოს, ეს ხადია არის ძალიან ძიმე და ძალიან რაჩენს კითხვა. კი ბატონო, გასაგებია და აი მოკლედ რომ გითხრათ, დღეს დილიდან ჩვენ ნახეთ 46 ადამიანის დაკავება მასობრივად ერთმანეთის მიყოლებით განსაკუთრებულ მობილიზაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის შენობასთან გამოყენებული მიზეზით, რომ ადმინისტრაციული შენობის ბლოკირება, პოლიციელის შეურაცხყოფა, ანუ როგორ ხდება კანონის გამოყენება აქციის ჩასახშობად, ამაზე გითხარით მოკლედ და ბოდიშონა. ზოგადად შეკრების დროს ცხადია, არ არის კანონიერი, თუკი შეკრების მიზანი არის რომელიმე ადმინისტრაციული შენობის ბლოკირება, გადაკეტვა, თუმცა ასეთ ფაქტების მსდელობასაც რომ ქონოდა ადგილი სამართლამცავებს ვალდებულება, რომ კონკრეტული აღკვეთის ზომები, იძულების ღონისძიებები გამოიყენონ ტარგეტირებულად, ანუ კონკრეტულად იმ მოქალაქეების მიმართ, რომელიც ასეთ საქმიანობას შეიძლება ახორციელებდეს. დღეს ჩვენ რასაც უყურებდით, ყოველ შემთხვევაში პირველადი შთაბეჭდილება ასეთი არის, რომ ერთგვარი კონვეიერული წესით აკავებდნენ მოქალაქეებს, განუჩვეულოდ იმისა, იყო თუ არა მსდელობა მათგან რაიმე კანონიერი თუ კანონო მოქმედებების ჩადენის. და კიდე ერთი პრობლემა აქ, რაც გამოვლინდა, დაკავებულები დაახლოებით 2 საათის განმავლობაში დაკავებულების ადვოკატებს არ ჰქონდათ შესაძლებლობა შესულიყვნენ პოლიციის შენობაში და გასაუბრებოდნენ ენახათ დაკავებულების მდგომარეობა, გაეწიათ მათთვის სამართლებრივი კონსულტაციები, რაც ასევე არის სერიოზული პრობლემა და დარღვევა ამასთან. დაუყოვნებლივ უნდა ჰქონდეთ სტომა დაკავებულებს ადვოკატებს. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა.